მოგესალმებით. დღეს მოგიტანეთ უგემრიელესი ტარტის რეცეპტი. შინაურულზე არის ტარტალეტკების რეცეპტებიც, მათ შორის სამარხო ტარტალეტკებისაც. მაშასე, ორ სუფრისკოს მაწონს ან არაჟანს დავამატოთ ერთი სუფრისკოზი გამაფხვიერებელი და კარგად ავურიოთ. შემდეგ ჩავამატოთ 100 გრამი რბილი კარაქი და აქვე დავამატოთ 100 გრამი შაქარი და ერთი ცალი კვერცხი, წიკვი მარილი და ვანილი. მასა კარგად ავურიოთ, რომელშიც შემდეგ ჩავამატოთ პორციებად 350 გრამი გაცრილი ფქვილი. და მოუზილოთ ჩვენი ტარტალეტკების ფხვიერი ცომი. როცა ცომში ბოლომდე შევაზელთ ფქვილს, შემდეგ დავასხათ 3 სუფრისკოზის ზეთი და კარგად შევაზილოთ. მივიღებთ ძალიან დამყოლ და რბილ ცომს, რომელიც გავაჩეროთ 10 წუთი, ხოლო შემდეგ გადავიტანოთ 22 სანტიმეტრის დიამეტრის ფორმაში და ხელით გადავანაწილოთ. გადავანაწილოთ როგორც ქვემოთ, ისე გვერდებზე. შემდეგ კი დაუჩხლიტოთ ჩანგლით და შევდგათ მაცივარში 9:30 საათით. ხოლო შემდეგ გამოვაცხოთ წინასწარ გახურებულ ღუმელში 200 გრადუსზე. გამომცხვარი ტარტი ფორმიდან ამოვიღოთ ცხელივე, რადგან ცომია ფხვიერი და თუ შევაცივებთ შეიძლება დაიმსხვრეს. მოვამზადოთ განსაკუთრებულად გემრიელი კრემი. 500 მილილიტრში ჩავამატოთ 3 სუფრის კოზი ფქვილი, 1 კვერცხი, წიკვი მარილი და ვანილი და კარგად ავურიოთ. აქვე დავამატოთ 150 გრამი შაქარი და კვლავ კარგად ავურიოთ. დავადგათ დაბალ ცეცხლზე და მუდმივი მორევით მოხაშოთ კრემის ფაფა. კრემის ფაფა ადუღებიდან 2 წუთი კიდევ მოხარშოთ და გადმოვდგათ ცეცხლიდან. დავაფაროთ სამზარეულოს პარკი და გავაცივოთ ოთახის ტემპერატურამდე. ოთახის ტემპერატურის კრემის ფაფაში დავამატოთ 100 გრამი რბილი კარაქი და ავურიოთ ხელის სათქვეფელით. აუცილებელი არ არის კრემი აითქვიფოს მიქსერით. კრემი განსაკუთრებულად გემრიელი გამოდის, რომელიც შევდგათ მაცივარში დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში, რომ უფრო გაუჭდეს გემოები და უფრო გამყარდეს. კრემიც უკვე მოვამზადეთ, ტარტიც გამომცხვარია. ტარტისთვის ასევე დაუჭირდება ჯემი. მე გამოვიყენე შოლოს ჯემი, რომლის რეცეპტიც ასევე შინაურულზეა. ზემოდან ჯემზე წაუსვათ კრემი. სასურველია კრემის სქელი ფენა დაიდოს. კრემის გადანაწილების შემდეგ ზემოდან მოვრთოთ ხილით. მე მოვრთე ჟოლოთი, რადგან განსაკუთრებულად მიყვარს კენკრის ტარტი, ხოლო ჟოლოსი კი განსაკუთრებულად არომატული და გემრიელია. თუმცა თქვენ შეგიძლიათ მოამზადოთ თქვენთვის სასურველი და საყვარელი ხილისგან. შინაურულზე არის სპეციალური ალბომი ტორტები და ნამცხვრები, რომელშიც თქვენთვის სასურველ და საყვარელ რეცეპტებს იხილავთ. დღეს ამით გემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ შინაურული, რომ ნახოთ ყველა მარტივი რეცეპტი. მადლობა, რომ გიყურეთ მომავალ რეცეპტამდე.